მოგესალმებით, ეთერშია ქართული ხალხური სიმღერის გაკვეთილები. მოგეხსენებათ, რომ ჩვენი გადაცემების საშუალებით უკვე ვნახეთ ორი ნაწილი ფილმისა „გალობის რაინდები“, რომლის რეჟისორი გახლავთ ქალბატონი ნანა ჯანელიძე და სცენარის ავტორი ბატონი თემურ ჭკუასელი. ძალიან საინტერესო შემსრულებლებთან ერთად. ახლა კი უნდა ვნახოთ დღევანდელ გადაცემაში მესამე ნაწილი ამ ფილმისა, სადაც ძალიან მნიშვნელოვანია, თუ როგორ მოხდა ქართული სამგალობლო კულტურის პრაქტიკულად მიწაში დამარხვა, დაფლა და შემდეგ მისი აღდგომა რა მოიტანა დღემდე. დათო, წარმოიდგინე, როგორი ტრაგიკული ისტორია, როცა შენ გადაარჩენ აი ასეთ დიდ განს და შემდეგ ეს ვიღაცას უნდა დაუტოვო. რამხელა საშიშროებაა იმისი, რომ შენი გაკეთებული უდიდესი საქმე ისევ დაიკარგოს და ეძებ გზას იმისთვის, რომ გადაარჩინო და ვიღაცას გადასცე. ეს ყველაფერი ხო არ კეთდება იმ მომენტისთვის, ეს კეთდება გააზრებულად, რომ ეს არის უდიდესი განძი, ეს არის ქართული საგალობელი და ის უნდა შეუნარჩუნო მომავალ თაობას. ეკვთიმე კერესელიძემ, სწორედ აი ამ ისტორიას ვნახავთ ჩვენ მესამე ნაწილში, მიწაში დამარხა ქართული საგალობლების ხელნაწერები, რომელიც ფილიმონ ქორიძემ და მან შემდეგ ნოტებზე გადაიტანა. ეს არის მართლაც ბოლო მომენტი ალბათ იმისთვის, რომ გადაარჩინო შენი ერის დიდებული განძი, ქართული გალობა და აი ასეთი ფორმით შემოუნახო. საბედნიეროდ მოხდა ისე, რომ ეს ყველაფერი ჩვენამდე მოვიდა და დღეს ჩვენ შეგვიძლია დავდგეთ ტაძარში და ვიგალობოთ ქართული საგალობლები. ეს სწორედ ამ ადამიანების დამსახურება. გარდა ფილიმონ ქორიძისა და ექვთიმე კერესელიძისა, რა თქმა უნდა ისტორიაში იყვნენ ადამიანები, რომლებიც უდიდეს როლს ასრულებდნენ ქართული სიმღერისა და გალობის გადარჩენაში. ასეთი ძალიან ბევრი ადამიანი არ არის, მაგრამ უმნიშვნელოვანესი როლი შეასრულეს მათ ამ საქმეში. უნდა ითქვას, რომ ამ პერიოდისთვის 1900-იანი წლების დასაწყისში იქმნება ქართული გალობის აღდგენილი კომიტეტი, რომელსაც ერთის ხრივ თავმჯდომარეობს ვერ ვიტყვით, თუმცა დიდ ღვაწლს გასწევს მათთვის ილია ჭავჭავაძე. მასთან ერთად იდგა მართლაც გამორჩეული და ღვაწლმოსილი ადამიანები, რომელთა პატრონაჟის ქვეშ, ალბათ შეიძლება ითქვას, განხორციელდა ყველაფერი ეს. იმ პერიოდისთვის სიონის ეზოში, სტამბა ივერიაში იწყებოდა ფონტის და შრიფტის ჩამოტანა უცხოეთიდან საიმისოდ, რომ ქართულად დაწერილიყო ქართული საგალობელი. მოკლედ, მთელი ეს ისტორია, რომელიც ასეთი ღირებულია, ცხადია შემოკლებული ფილმის ვერსიით, შემოგთავაზა ქალბატონმა ნანა ჯანელიძემ ფილმში „გალობის რაინდები“ და მოდით ახლა ვნახოთ მესამე ნაწილი. ერთი მომენტია დათო, რომელიც ვფიქრობ კიდევ ერთხელ უნდა გავიხსენოთ, ეს არის ანჩის ხატის როლი ტაძრის ამ შემთხვევაში, როლი ქართული გალობის აშღერების და აღდგენის საქმეში. სწორედ პირველად მოხდა ანჩის ხატში შეკრება გალობლების და აღმოსავლეთ საქართველოში. კი ბატონო, და მანამდე ისიც უნდა ვთქვათ, რომ სამწუხაროდ რუსეთის ცდელობით მოხდა აკრძალვა ქართული ლიტურგიისა, ქართულ ენაზე რომ აღვლენილიყო და ქართული გალობის. მაგრამ ერთი საინტერესო ფაქტი მოხდა, რომ სწორედ რუსეთმა, რუსეთის ეკლესიამ და ეგზარქოსებმა, რომლებიც აკონტროლებდნენ ამ შემთხვევაში მაშინ ამ პროცესს, სწორედ რუსებმა დაუჭირეს, რუსმა უდელმსახურმა დაუჭირა მხარი გალობის აი ამ აღდგენითი ნაწილის და იმ პირველი შეკრების, რომელიც ანჩის ხატში გამართა, მაშინ და მოხდარიყო მოსმენა ამ საგალობლების და უფლება ფაქტიურად ისე რუსეთმა მოგცა. ძალიან საინტერესო ისტორიაა ჩვენი ქართული გალობის, რომელიც ასე მართლაც ფანტასტიკურად არის წარმოჩენილი ფილმში „გალობის რაინდები“ და მოდით ახლა უკვე ვნახოთ ფილმი. ეს ესტატე კერესელიძეა.
განგება მას დიდ მისიას დააკისრებს და ამის გამო ჩვენი თხრობის მთავარი გმირი გახდება. 15 წლისა სოფლიდან თბილისში ჩამოვიდა და მზარეულის თანაშემწედ დაიწყო მუშაობა. მაგრამ გალობამ ისე გაიტაცა, რომ მალე ფილიმონ ქორიძე მხოლოდ მასანდობდა საგალობლების ჩაწერას. მაქსიმე და ესტატე უკვე აპირებდნენ ფილიმონის მიერ ჩაწერილი საგალობლების დაბეჭდვას. მაგრამ ჯერ მაქსიმე გარდაიცვალა, შემდეგ კი ფილიმონ ქორიძე. აი ასე მოულოდნელად აღმოჩნდა ესტატე ამ ფაზდაუდებელი განძის ერთადერთი მეპატრონე. ყველაზე დიდი საზრუნავი ის იყო, რომ საგალობლების სამხმაზე გაწყობას მოითხოვდა. მალე დაიწყო კიდევაც ჩემი და ჩემი განძის ფათერაკიანი თავგადასავალი. ყოველგვარად დატანჯული შევიქმენი მატყუარა და ბოროტი ადამიანებისგან. ბევრჯერ მშიერი ვიყავ, ბევრჯერ მწყურვალე, ბევრჯერ შეპყრობილი, მაგრამ ერთგან მიკრინებულმან კიდევ იმდენი ვცადე, რომ ეს საგალობელნი სამხმაზე მშვენივრად გაწყობილი მოვიმუშაკე. ანთიადისას ესტატეს ჩაეწინ. ეს იოანე ოქროპირის წიროა. ამ განძის ფასი მაშინ არავინ იცოდა, მაგრამ მაინც მრავალჯერ დაემუქნენ ესტატეს და წართმევა დაუპირეს. პირველი საშიშროება მაშინ გაჩნდა, როდესაც სტამბის თანამფლობელმა სტამბის ქონება და საგალობელთა ხელნაწერები შუაზე გავა, თუმცა არაფერ შეჭირდებოდა. საბედნიეროდ წართმეული ხელნაწერები საეთნოგრაფიო საზოგადოების წიგნთ საცავში აღმოჩნდა. ნაწილ-ნაწილ თხოულობდა ნოტებს საცავიდან და იწერდა. ერთი წელი მოანდომა ესტატემ ხელნაწერთა პირველ გადაწერას. მას კიდევ ბევრჯერ მოუწევს ამკრებულის შევსება. ამის შემდეგ სტამბის ნაწილითა და უკვე სრული ხელნაწერებით დათვირთული ესტატე თბილისიდან ქუთაისში გადავიდა. ეს იყო ხელნაწერის პირველი მოგზაურობა. ქუთაისში საქმე თავიდანვე ცუდა დაეწყო. დაპირების მიუხედავად ვერ მოინახა სათავსო საგალობელთა კრებულების უსაფრთხოდ შესანახად. რკინის ყუთებში ჩაწყობილ ნოტებს აწვიმდა და ათოვდა. შემდეგ აღმოვაჩინე, რომ ნაწილი მოუპარავთ. მითხრეს, ბაზრის გამყიდველები ქართული გალობის ნოტებში ხორცსა და ყველს ახვევენო. იქნებ სწორედ ამიტომ 5532 საგალობლიდან 5091 გადარჩა. ათასცხრაასთორმეტ წელს გადავწყვიტე მორჩილად გაუმწესებულიყავი გელათის მონასტერში, რომ ცნობის მოყვარეთაგან მალულად და მშვიდად მემუშავა საგალობლების კრებულებზე. იქვე ბერად აღვიკვეცა ღირსი ექვთიმე მთაწმინდელის სახელზე და ჩემი სასულიერო სახელი გახდა ექვთიმე. და მაინც ექვთიმეს მთავარი საზრუნავი იყო ცალფად დაწერილი საგალობლების ხმებით შევსება. ძალზედ ცოტამ თუ იცოდა ჩაწერილი საგალობლებისთვის ბანის და მოძახილის შეწყობა. ექვთიმემ ქუთაისში კითხვა-კითხვით იპოვა გალობათა დიდი მცოდნე ღდელი რაშდენი. მორიდებით შეჰბე და იქნებ გალობელი მიმასწავლო, ვინც ფილიმონის მიერ ჩაწერილ ათასამდე საგალობელს ხმებს შეუწყობსო. როგორც საქმიანმა კაცმა ფასიც იქვე დაუსახელა, თითო გალობა ერთ მანეთად. რაშდენმა კრებულს ჩახედა. ხალადშა შავირი ხალადშა
ცენტა სიტყვა ღვთისაუბნავი არსება თავსიტყვა ჩვენი საცხოვრები სამთვის ხორცმი შეისლამ სულისაგან წმიდისა და მარიამისგან ეს წირვის საგალობელია, სადაკილო. ხომ გახსოვთ ჩაწერისას ფილიმონ ქორიძემ თქმელის ხმას წერდა. დანარჩენი ხმები კი მოძახილი და ბანი უკვე მერე უნდა ჩაეწერა. რაჟდენი ახლა ფილიმონის მიერ ჩაწერილ ნოტებს მეორეს უწყობს. მე კი ვეცდები ბანი უთხრა. მოკლედ ექვთიმემ დაითანხმა რაჟდენი და დაიწყეს ერთობლივი მუშაობა. ორი წელიწადი მოანდომეს ამ საქმეს. კეთილად დაასრულეს და რაჟდენმა დანაპირები თანხაც სრულად მიიღო. დადგა 1921 წელი, ყველაზე სისხლიანი ეპოქა მეოცე საუკუნის საქართველოს ისტორიაში. 24 წლის აჯანყების დამარცხების შემდეგ დაიწყო სასტიკი და უმოწყალო რეპრესიები. თბილისში ჩეკისტებმა სარდაფებში თუ ქალაქ გარეთ დახვრიტეს 2000-ზე მეტი ადამიანი. სამეგრელოში 451, გურიაში ააციოკეს და გადაწვეს სოფლები. შორაპანში ვაგონებში შეიყვანეს, შეამწყვდიეს 95 ადამიანი და ტყვიამფრქვევით დახვრიტეს. დააპატიმრეს საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ამბროსი ხელაია და მომავალი პატრიარქი კალისტრატე ცინცაძე. ჩეკისტები თავს დაესხნენ მიტროპოლიტ ნაზარს და მეორე დღეს საფიჩხიას ტყეში 4 სასულიერო პირთან ერთად გაუსამართლებლად დახვრიტეს. დახვრიტეს ცნობილი მგალობლები, სასულიერო პირები, ძმები ვასილ და პეტრე კარბელაშვილები. ულმობელი დროით დაეჭვებულმა ექვთიმემ მთელი არქივი მღვდელ რაჟდენთან გადააბარგა. მოდი. დიდში შიდა ფიქრში ჩავარდი. ნაწერები არ დამეკარგოს მეთქი. რომ მივუტანე წიგნები ცავსე იაშიკები მღვდელ რაჟდენს, იმას გაუკვირდა და თქვა: ამდენი წიგნები სად გქონდაო? მაშინ ზოგი წიგნები ცავსე იაშიკები ნალიაში შეინახა. ზოგი საბძელში და ზოგიც პატვალში. ასე დავალაგე და მივაბარე წიგნები. ექვთიმე ფიქრობდა, რომ ასე უფრო უსაფრთხოდ იქნებოდა ხელნაწერი ნოტები, მაგრამ შეცდა. წიგნების წამოსაღებად რომ მივედი, რაჟდენმა უორი მითხრა: შენ თუ ხარ ვირივით მუქთა მშრომელი, მე არა. შენ თუ არ გინდა გაყიდო, მე მინდა ფული ავიღო. მერე დაიძახა: მომეცით დანა. მომეცით დანა! მისცეს დანა. ამოიღო 5-დან წიგნები და ამოჭრა გვერდები. 2000 ფუძლამდე მთლიანად წაიღო. მე რომ წიგნებში დანის ტრილას უყურებდი, კანკალი დამაწყებინა და ცრემლი წამომივიდა. როგორც დედმამა დასტიროდეს თავის შვილს, ასე ვგოდებდი. ვაიმე, ვაიმე. ერთი თვე ავადვიყავი, მაღალი სიცხე მწვავდა. წიგნები და საგალობლები რომ მაკლდა, მგლოვი არედ ვიყავი. მივედი ისევ რაჟდენთან, ცირე ცხენი მივართვი. ბოდიში მოვითხოვე და შევბედე. თითო წიგნი მათხოვე ხელწერილ ქვეშ. იმას გადავწერ, დაგიბრუნებ და სხვას წავიღებ. ამ თხოვნაზე დამთანხმდა. მივეცი ხელწერილი და გამოვართვი ერთი წიგნი. წავიღე გელაჩი და დღე და ღამე თავაუღებლივ სულ გადაწერაში ვიყავი. Thank you.
თითქოს არ ყოფნიდა ნოტებთან ურთიერთობა. სანოტორვეულის ყოველ ფურცელს ალამაზებდა და ყვავილებით რთავდა. ხშირად ეუბნებოდნენ მონასტრის ძმები. დღედაღამესულ წერ და წერ, ნეტა რასარგებლობას ნახულობ, უფულოდ, ტყუილად რად უჭირვებ საკუთარ თავს. ექვთიმე კი პასუხობდა. მე მაგას არავფიქრობ. მე წარმოდგენილი მაქვს ჩემი თავი როგორც ოქრომჭედლი და თვალ მარგალიტის დამლაგებელი. ხანახან გაკვირვებაში მოვდივარ, ვინ მოუშვა ჩემამდე ეს ძვირფასი სიმდიდრე, რომ მე უღირსი, იმაში ხელს ვურევ მეთქი. საქართველოში კი კომუნისტური ტერორი ძლიერდებოდა. გელათის მონასტერიც დაკეტეს. იძულებული გავხდი კიდევ ერთხელ გადამემალა ხელნაწერები. რკინის ყუთებში ჩაწყობილი საგალობელთა კრებულები ურემზე დავაწყვე და მცხეთისკენ წამოვედი. ერთი კვირა მოვუნდი გზას. ეს ის დროა, როცა ქვეყანა ყაჩაღების თარეშითაა აკლებული. ექვთიმემ საგალობელთა კრებულების სვეტიცხოვლის საპატრიარქო ტაძარში დააბინავა. ათას 1932 წელს ექვთიმე ზედაზნის მონასტერში გაამწესეს. ეს ზედაზნის მონასტრისკენ მიმავალი გზაა. ექვთიმემაც რკინის ყუთებში ჩაწყობილი ხელნაწერები ურმით ზედაზენზე გადაიტანა. ყუთები მიწაში ჩავმარხე. მეშინოდა ჩემს განს ვინმე არ დაპატრონებოდა. სრული 3 წელიწადი ზედაზნის მიწა ინახავდა ქართულ გალობას. 1935 წლის ნოემბერში მეტეხის მუზეუმის თანამშრომელმა დავითაშვილმა ბეთანიის მონასტრის ბერებისგან შეიტყო, რომ ფილიმონ ქორიძის მიერ ჩაწერილი საგალობლები ზედაზნის მონასტერში ექვთიმე კერესელიძესთან ინახებოდა. ექვთიმე თავიდან უნდობლად შეხვდა დავითაშვილს, მაგრამ როდესაც დარწმუნდა მის კეთილ განზრახვაში, საიდუმლო გაუმჟღავნა და 34 სანოტო კრებული გადასცა. მე, ექვთიმე კერესელიძემ 1935 წლის 30 ნოემბერს ჩავაბარე საქართველოს სახელმწიფო მუზეუმში. სწორედ ამ განცხადებას წერდა ექვთიმე კერესელიძე ჩვენი თხრობის დასაწყისში. მუზეუმის დირექტორმა შევარდნაძემ გაიხარა. მოქალაქე კერესელიძეს რა დიდი საქმე გაუკეთებიაო. გამიყოლა და გამაცნო მთავრობის დიდი პირები, ფილიპე მახარაძე და სხვები. ფიქრობდი, ეს რა სასწაული მოხდა ჩემს თავზე. დღემდე მე ქვეყანაზეთ კაცად არავინ თვლიდა. ჩემთან ლაპარაკს არ კადრულობდნენ და ზოგს სასაცილოდ მივაჩნდი. ახლა კი ასე დამაფასეს, ერთდროულად დამაჯილდოვეს 150 თუმნით და 15 თუმნის პენსიით. რამდენიმე წლის შემდეგ ექვთიმე ზედაზნის მონასტერში აღესრულა. სრულიად მარტო. არჩევას ყველას სთავაზობს. გზას ისტორიისკენ ერთეულები ირჩევა. Oh.
Oh, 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 oh